Sama,
Keci ten chatny pchał za mną wzgocą. Upała się wicna we. Rata i kuchny nie zemię pobyta. Keci ten chatny pchał za mną wzgocą. Upała się wicna we. Amisada, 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 Amis
ישראל שואל כמרתו, ידידת ערביתה שלידה, ארד דבית, ידידה של שכה מלא. Ich habe mich nicht
რომელიც შედეგად გამოუთმენდა ნიჭითა მრავალთა სახელებით ამიტომ კანას განლიასა და მუნახურთა ქორწილიგი, რათა გამოაჩინო რამათუ ნებაშენიარ და შენ მიერ ჩუდებულად მეუღლეობა და მისგან შვილიერება, ეგრეთვე შენ მეუფეო ყოლაწმინდა, მოხედევეთები თო ჩვენთან მეწება სენ შენსა, ვითარცა თუ შეისმინებეთება და მიყვეთ, ეგრეთვე აღაცა ქვენო ფილავა სიმწიცდა შენითა, მონისა მისფისა ნიკოლოდისა და მხელისა ფისა ნანასი, მშვიდობითი ცხოვრებად მეთა სიმძე სიმწე და უშიერთა სიყვარული, შეკარი სიმშვიდით ნაყოფ ამადადვის, მოეჩურთა მასა კეთილი მოხალაფობა, მათი და შენდობა ცოდოთა ბიბლისი დიდებისა და მისხვენ ესენი ხილვა ჩურთა და შვენი საწოლიანად ხოლისა განთქმელებისა საფისაგან დაიცადა, მოეცანა წეღარ და მოცვარი ფისაგან და ქვეყანისაგან პომპიერება, განამრავლელ საფნი ამათი ქურისა და ქვენისა და ზეთისა და ხოლისაგან კეთილისა დაიდა შენ და შეცირვიდენ რაოდენი ცელ შერიბოდა, მოანიჭი ამათა ქამ წომარეთა საცხოვრება და ყოლა მათი რამე თუ მერტი წყალობისა და კაცმყარებისა და მარცხვარებისა ყარდა, შენ დავიდება საყოლე მამისა და ცისა და მიდისა შვისა აცდამარადის და უკუმითი უკუნისამდე. საფუძვე ზაქარია და ელისაბედ დაიცვენენ სენი უყალობნერთო ჩვენო ვითარცა დაიცემნოე კიდობანსა შინა, დაიცვენენ სენი უყალობნერთო ვითარცა დაიცემნოე კიდობანსა შინა, დაიცვენენ სენი უყალობნერთო ვითარცა დაიცემნიონა მიცოცხლე შაფისასა, დაიცვენენ სენი უყალობნერთო ჩვენო ვითარცა დაიცემს ამიზნანი ცეცხლე შინა, გადამოურდი ამათ ცვარი ზებარდამო, მოვედი ნამათე და მაგდი რომელი იყო ნეტარწერუნა ზედა, რაჟანს ყოვა პატიოსანი ჩვარი, მოიცნენ ესენი უყალობნერთო ჩვენო ვითარცა მოიცნენ ცემდე ილია, მოიცნენ ესენი უყალობნერთო ჩვენო ვითარცა მოიცნენ წმინდანი ორნოთი შენი მოწამედი და გარდამოვლინე მათ ზეგარდამო გვირგვინი, მოიცნენ ღერთო გამზრდელი ამათმა მშობელი, რამეთუ ლოცვითა მშობელთა და გამთისხმები საფუძველი სახლა, მოიცნენ უყალობნერთო ჩვენო მონანი შენი, რომანი გარემოს არიან სალსამი ქმნი მისგარიან სიხარულსამა, მოიცნენ უყალობნერთო ჩვენო მონანი ესე შენი, მონამხისა ნიკოლოდისა მთავარისხისა, ნანა და აფუკენ ისინი მოეცანა ნაყოფი მითისა, უკლებისისაგან კაცი და გვერდისა მისისა ნაყოფი დედაკაცი და შეაუვლეები შემწეთვის და ესრებ განაგები დებულებით აშენითა, არა ყოფათ მხოლოდ კაცი ქვეყანასა დედა და აჩენ მეუფევ ამათზე და მოყოფელი შენით მილით სამკუთებელი ჩენი და შეაერთლენ მონანი ესე შენი, მონამხისა ნიკოლოზი და მხევალი ღვთისა ნანა, რამთუ შენ მიერ შეერთების კაცი და დედაკაცი, შეაუყვნენ ესენი ერთი და მომიერებითა, ვიგვინოსან ხვენ ესენი შეერთებითა, ერთ ხორცხალ და მოლფანზე ამათ ნაყოფი მისისა, ეთერშულიერებისა აღსრულება, რამთუ შენი არ სიმტკიცე და შენი არ ხვდება და ძალი დადიდება, ამისა და ისა და ზღვისა სულისა, აცნა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ვირგვინოსან იქნების მონამხისა ნიკოლოზი და მხევალი ღვთისა ნანა, სახელითა მამისათა და ცისათა და სულისა ზღვისათა, აცნა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ვირგვინოსან იქნების მხევალი ღვთისა ნანა, მონამხისა ნიკოლოზი, სახელითა მამისათა და ცისათა და სულისა ზღვისათა, აცნა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ცხოვრება ფთოვა შენ და მიეცმა, და
ეკლესია პავლე მოციქულის სამეთავი მოხედე ზმანო თავით ვისი უყვარს რამე თუ არავინ სადაც ხოცოც ამას ვითარ მოკვდა ღვინო თქვა იესოს დედამამისმა ღვინო არა მამას იესო რაია ჩემდა და შენ დედაკაცო არ გამოწებულარ შამი ჩემი ქვა დედამამისმა სამუდა მათ ვითარ მე რაიცა ქვა თქვენ ყავთ იყვნენ მომსარწყუნი ქვისანი ექვსი მდგომარები მსგავსად განწმენდისამი სურიათა ისა რომელთა შთააცდიან საწყაული ორორიგინა სამსამი ქვამათ იესო აღავსენი სარწყუნი ეგეწყლითა და მათ აღავსენ სიგინი პირისი დარქვა მათ აღმოავსედაც და მოართვი პურისა უხალსა ხოლო მათ მოართვეს და ვითარცა გემოიფილა პურისა უხამაწყალიდი რომელღვინო იქნა არა უწყოდა ვინა იყო არნა მსახურთა მათ უწყოდეს რომელთ აღავსნეს წყლითა მოუწოდა პურისა უხალმა მან სიძესა დარქვა მათ ყოველმა კაცმა კეთილი ღვინო პირველად წარმოდგის როდეს დაითვლიან მაშინ უჩერეს იცა ხოლო შენ დამარხე ღვინო კეთილი აქამომდე ესე ქნა დასაბამად სასწაულთა იესო კანას გალილეა ისაზა და გამოცხადა დიდება ითვისი და წმენა მისი მოწაფეთა მისთა დიდება შენ და უხადო დიდება შენ და ღვთისა მხოლოდისათვის გამხევლისათვის ანანასათვის რამე თუ მოწყალე და კაც მოყარე ღმერთი ხარ და შენ და დიდებას აღვავლე ამისა და ცისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უწამდე ჩვენ ვასწავლენ შეგვიწყალენ და დაგვიწვენ ჩვენ მერთო შენითა მადლითა უფალო შეგვიწყალენ ე ყოველი აღსრულებად სიწმინდით მშვიდობით და უცოდველად უფლისა მიმართ ვითხოვო მოყვანენ უფალო ანგელოსი მშვიდობისა სარწმუნო წინამძღვარი ძველი სულთა და ხორცთა ჩვენთა უფლისა მიმართ ვითხოვო მოყვანენ უფალო შენდობა და მოტევება სოდვათა და ურჩულებათა ჩვენთა უფლისა მიმართ ვითხოვო მოყვანენ უფალო კეთილი და უმჯობესი სულთა ჩვენთა მიდა შვიდობა ისოფლისა უფლისა მიმართ ვითხოვო მოყვანენ უფალო შემდგომი ჟამი ცხოვრებისა ჩვენისანი შვიდობით და სინანულით აღსრულებად უფლისა მიმართ ვითხოვო მოყვანენ უფალო დაიბან სახელი შენი მოვედი
Там чай цавда, камлади мита цаебо, витам чудо бисата, мукмене бита симат бисата, снегата бисата. Дашен цало, камти дне, вита ца сарада, ишверди вита ца ребегада, камлади мита ца ракел сихан бита твисита крисата, Тацу тамас мати сами чури сатарами пестет тато его нема. Амина пилото. Мето, мето чвен нороме нипе камас калли асада. Мун корти ли апрепе. Чена потен муна гице се шени ронуда синай цари федоло пика шенита. Корти ли са зиаре пика шиаче. Апрепе не се ни шенства да камусла. Канадраве полита кетилита споре дамакида, агипуе бирбиния и сасутеоса шенца, убитота шеубине родата, ушпат водата и чвен салкуно, упунити упуни сам ден. Швидома повелта, Ауни чвени упасанман, олац бидама да тана арцман да цхолодман самебаман, ерт мхебаман да ерт мхебаман, кагут хэн чвен, могмат хэн чвен, сигдзе швили ереба, кетил мокадакоба, симдидре да сарцмлэба кетирида, агаус не чвен, полита кэп нерита кетирита, да гирскуде чвен, ахтму сама кетилса гарцунебаса, мелхебита, сичоберисата, Алотас мидята мистата. Ами, чвени упасано прихне. Шерте бита дам кцен монани есе шени упалода. Лоцвита канас уле, бита ца канас калилия спорцили царавне несени ганжа пасама цазеда. Рамату шенда дидеба сагавле, амисада, зисада, цвениса, сулиса, ацда, маради, да укунети, укуни самде. Евангелие две, хорцине бист вероца, уфлис мери путхеба, вертоба, шеуглеба, да, мертма и небосом, е сакурели,
მეუღლეობის ქორწინები ძალიან ხიცეყოფილიყოს. ცხოვრება ძალიან ძიმეა და უამრავი განსაცდელია. ერთმანეთს რომ ეს განსაცდელი დიდი სარწმუნოებით იყოს ყოველთვის გადატანილი, მეუღლეები ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთის თანადგომით და დიდი მხნეობით. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა შვილიერება მოგალიჩოთ უმთავრესად და მინდა იცოდეთ თქვენ და ყველა იმ ადამიანმა, რომელიც დღეს თქვენ სიხარულს იზიარებს, შეუძლებელია ეკლესიის გარეშე, საეკლესიო მატლის გარეშე, საეკლესიო განათლების გარეშე, სასულიერო პირთან ურთიერთობის გარეშე, აღსარების, ლოცვის და სხვა საიდუმლოების გარეშე ადამიანის სულიერი აღორძინება, წარმატება და თუ გვინდა რომ იყოს ღვთის წინაშე სათნო ადამიანები და თუ გვინდა რომ ისათნოს ღმერთმა ჩვენი ცხოვრება, ამისთვის გმართებს დაწყლებით გამოდა გამოიწიოთ რა ესათნოება ღმერთს და რა არ ესათნოება. ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ, როგორ ჩვენ ცხოვრობთ, მოსაწონია ღვთისთვის თუ არა მოსაწონია. და თუ დღევანდელი დღე გახდება ერთგვარად როგორღაც საშუალება თქვენი მომენტებიდან დაკავშირების ეკლესიასთან, თქვენ ჩეშმარიტად დაკავშირება ეკლესიასთან, თქვენ ამით ეკლესიურ ცნობიერება შეიძლება თქვენ სერვისურ მამით აღიცები და ქვეში თანდათან წარმოჩნდება, რომ ეკლესიის გარეშე ცხოვრება ძალიან მძიმე და უმუშევა, ძალიან კარგი იქნება ეს აი ამ ოჯახისთვისაც და მე მინდა რომ ამ სიხარულს ყველა ეზიარო დღეს, დაგლოცოთ ღმერთმა აი ამ ერთ-ერთ უძველეს ტაძარში საქართველოში და ღმერთმა ინებოს რა ჩვენ წავიკითხეთ ლოცვა, რომ მრავალი წლის მერე როცა თქვენ ღვთისწინაშე წარდგებით, შეუმკინებლად და უბიწოთ აიღოს უფალს თქვენგან აი ეს გვირგვინები, მიიღოს უფალს თქვენგან ეს გვირგვინები, შეუმკინებლად უბიწოთ და ისე ინებოს ღმერთმა ის ამთხარო არის ხოლმე რომ გონია მამაკაცს შეუძლია უღალატოს ცოლს არ შეუძლია, ალაგის უფლება არავის არ აქვს. საერთოდ ძალიან დიდი საიდუმლო მეუღლეობა ქორწინება და არავის არ აქვს ალაგის უფლება, როგორც კაცს, ისევე ქალს. და ორივეს ევალება, რომ წმინდა დაიცვას ეს ქორწინების მაგდი, წმინდა დაიცვას თავისი შეუღლება და ეცადოს, რომ არაფრით არ შეგილწოს ოჯახი თავისი ცუდი სამცირეთ, არც ცუდი სამცირეთ და არც სხვა რამეთ. ამიტომ გარდამავალი სულხანმა წყალობა თქვენზე დიდი მადლი დაგლოცოთ და ის პასუხისგებლობა რაც მეუღლეებს მართოთ ერთმანეთს წინაშე შეგაცნობინოთ სულხანმა რაც შეიძლება სრულყოფილად ჩვენ წავიკითხეთ რომ ცოლი თავისი ნებით ემორჩილება ქმარზე ავტომატურად ერთმანეთს დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ და რაღაც წელს გაწოცოთ ერთმანეთს დაგლოცოთ ფედი ნაცლიები რომლებიც მოწმეები არიან ჩვენს ამთანაში და იმებოს მეტყვა რომ ხელი შეგაშველოთ ძალიან ხშირად ცხოვრების განმავლობაში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ გალობლებს ტაძრის მნათელს ახალგაზრდების ხომით არის ყოველთვის და ისინი არასოდეს არ დაგვწუნებიან თავიანთ დაბრუნებას არასოდეს უარს არ აღუდგენს სამსახურისთვის ეს ყველაფერი ხდება უსასყიდლო ცოლია და მე მინდა აი ამის სანაცვლოდ მერმა მარტივ დაავსოთ ეს ისები და უზარმაზ არის გალობა და საერთოდ შეგვიდანოს მარტივ ოჯახში მინდა ეს ყველა დიდი მადლობა გადავიხადოთ ამ შეგნებისთვის და თანადგომისთვის და რომ შევეცადეთ ყველა ძველოცა ერთად და უფალმა წყალობა მოგმადლოთ თქვენს. ხომ მე ჩვენი ერთობლივი ლოცვა იყო თქვენი თანადგომა და სიყვარული ამ ოჯახის წინაშე მიწარმოშთა რომ თქვენ ჩუმად იყავით ის მედი თამოცვას და ხელი არ შეგიშლია ჩემს და დიდი მადლობა ძალიან ყველას. ყველა დალოცული იყავით. მოდი შევიდეთ. Rao Jamie Rao Jamie Rao Jamie Rao Jamie
Magazı katlayın, değil mi? Ara. Yes, Sibirya, Champions, yes.
да, ну, абра гадати мачишена. Дали е. Аргати хавер, чамфела ძალიან მიყვარხართ ეგ საკამათო სანადი თემა. ძალიან კარგი ხარ. როგორც მე მინდა, როგორც სურს, როგორც საკუთარ შულს უსურებს, ეს მე რა განჭობთ და კარგი ხარ. გამრავლებული. Вот да.
Thank you.
Thank you.
Sara, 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 S
Thank you.
ვიდრე